היחיד. Da, arțimu, da, sakartvelos, sazogadoeba, da, ჩვენება და კოლეგები მეგობრები. შედეკა. Sakartvelos, მოსახლეობა აფასებს იმას, რაც გავაკეთეთ შარშან, აფასებს იმას, რომ ბატონი ვიგიტი ივანიშვილი არის ლიდერი და მისი ძირა დასახელებული გიორგი მარკონიშვილი არის ლიდერი და სრულიად ახალი ტიპის პრეზიდენტი ამერჩიენ. რასთავარია შედეგებმა, რაც მიიღო ყველა, უჩვენა, რომ არჩევნები იყო სამართლიანი და თითოეულმა კანდიდატმა მიიღო ისეთი პროცენტები, რა პროცენტების დაიმსახურეს და მე სხვადასხვა ძულოცავ არა მხოლოდ ბატონ გიორგის, არამედ ყველა იმ ოპოზიციონერ კანდიდატს, ანუ იმათ, ვისაც თავისი თავი დაანახეს საქართველოს და გარკვეული პროცენტები აიღეს და ჩვენ ყოველთვის პატივისცემით მოვეპყრობით ყველა იმ ადამიანს, იყო ის ჩვენი მომხრე თუ არ იყო, იმიტომ რომ გიორგი არის მთელი საქართველოს პრეზიდენტი, ჩვენ ვართ მთელი საქართველოს პრეზიდენტი. სიხარული ბედნიერების, სხვადასხვა მინდა გითხრათ, რომ ზვიად გამსახურდი ეს მე პირველად გავიხარე წელს და გაიხაროს ბიძინა ივანიშვილი მთელი ცხოვრება. ძალიან დიდი შედეგი აჩვენა ქართულმა სახელმწიფო და საზოგადოება იმისათვის, რომ ჩვენ შეგვიძლია ძალიან მაღალ დონეზე ვატაროთ არჩევნები. ეს პროცესი არის შეუქმნელი, პროგრესის სახეზია და ეს პროგრესი გაგრძელდება მოწლიურად და ამას დაინახავს თითოეული მოქალაქე საქართველოსი, რომელიც აქტიურად იყო ჩართული არჩევნებში და რა თქმა უნდა ეს გაგრძელდება მომავალ სხვა არჩევნებშიც და მე კიდევ ერთხელ ვლოცავს რომელიც საქართველოს და ქართულ საზოგადოებას და მოსახლეობას ამდი წარმატებას. ცენტრა რუსი საქართველოს ურთიერთობა, ეს არის ძალაზე ერთ-ერთი მნიშვნელოვანი თემა. ეს ბახტია სახელზეა, მაგრამ ის რასაც ვია სავაჭრო ეკონომიკური ურთიერთობები ამიმართულებს პროგრესის სახეზე გავს. ჩვენი პროდუქცია ბრუნდება რუსულ ბაზარზე, რაც ქართული სახელმწიფოს და საქართველოს ეკონომიკის ძალიან მნიშვნელოვანი. ამავე გამომდინარე პოლიტიკური კუთხით ის რასაც ეს სახეზე გვაქვს ოკუპაცია, ჩვენი ტერიტორიების 80% არის ოკუპირებული და ცოცხალი ოკუპაცია სახეზე გვაქვს, რა თქმა უნდა ამიმართულებით ძალიან ბევრი ქმედითი სამუშაოები იქნება გასატარებელი და ამიმართულებით საქართველოს მომავალი პრეზიდენტი, საქართველოს მომავალი პრეზიდენტი გიორგი მარგველაშვილი ძალიან ბევრ ამას გააკეთებს. ბედნიერების განცდამა ხარ დაგიბალართ. ეხლა მივხვდი, რომ თქვა ვღელავდი. ვიღავდი აბსოლუტურად დარწმუნებული გიორგი მარგველაშვილის გამარჯვებაში, მაგრამ მაინც ვღელავდი და მინდოდა, რომ ეს ფაქტი დამდგარიყო, რომ უკვე ამოგვეს სუნთქას უყალას და ძალიან კმაყოფილი ვარ, ძალიან ბედნიერი ვარ, იმიტომ რომ არაერთ ხოლმე თქვი და კიდევ ამბობ, როგორ საქართველოს ეღირსა ბოლოს და ბოლოს. ისეთი მთავრობა, რომელიც არ არის მეგალომანი ჩეპრობილი, არ ემყაუჭება სკანებს და ხელისუფლებას და მეტნაკლებად იქნება ორიენტირებული თვითონ ჩვენგან, ანუ ხალხზე, ანუ ქვეყანაზე და მე მგონი ეს არაჩვეულებრივია და ცოტა მიუჩვენებელი, ცდილობთ მაგას. კომისარი, ამ ძალიან დიდი გამარჯობა. პირველ რიგში გამარჯობა ჩვენი ქვეყნის, ჩვენი საზოგადოებისთვის. აი ხალხი რომ იყო ძალა და არის ძალა, ეს კიდევ ერთხელ დადასტურდა და მე ვარ აქტუალური ძალიან დიდი წარმატებით. ყველა სხვა ჩვენ რომ თურმე შევძლებია ნორმალური ცივილიზებული არჩევნების ჩატარება, რომ არავის არ ჩამოვარდებით ქართველები მათ შორის არც არჩევნების ჩატარების საქმეში, რომ გავწიეთ გვერდზე ეს დაპირისპირებები, ეს საშინელი აგრესია, რომელიც არჩევნო პროცესის დროს გავრცელებული იყო საზოგადოებაში და რომელთაც იყო დამოხტული ყველა პოლიტიკური ძალა. და მოიგო მე მგონი საზოგადოებამ, არა ერთმა პოლიტიკურმა ძალამ, არამედ მთლიანად საქართველო მოიგო დღეს ამარჩევნებს. მე მინდა მეულოცო უკვე ბატონ გიორგის პრეზიდენტობა და ძალიან ბევრი საქმე გველოდება. ჩვენ ფაქტურად ზეგიდან უწყოთ მუშაობას უკვე ქუთაისის პარლამენტში, უამრავ კანონპროექტი დაგროვდა, მთავრობა დასაფიქსებელია, საკმაოდ საინტერესო მოვლენები დაიწყება და მე ვფიქრობ, რომ ჩვენ ძალიან ბევრ კიდევ კარგი წარმოცხებას შევუყვეთ საფუძვს. პირველ რიგში თავრობა უნდა დავამტკიცო, ახალი თავრობა, ახალი შემოადგენლობით, ძველი სახეები იქნება, უმეტესობა ადამიანები, რომლებიც ღირსეულად გაართვეს თავი ყველა გამოწვევას თელი ერთი წლის მანძილზე. ისინი დააკონტაქტებენ მინისტრთა კაბინეტს, შემდეგ ბიუჯეტის შემოდის ეს უამრავ საკითხს. Teo.
ა ვიღაცას ყვითელი აქვს მირთმული ე? მე არა თეთრი მაქვს. ეს თავარ იმას თეო ჩაი. გავიცე. თავი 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 რაღაც ჩაი. ალბათო ჩაი ჩაი. Jimmy, what are you? Ah, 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 ah.